შენთან მოშორებით რომ ვარ, სადღაც გადაკარგული მე. მგონი ამისთვის მზად არ ვარ, ძალიან გზაბნეული მე. დროთა განმავლობაში ხვდები რომ მე კარგება ჩვეული მე. ხვდები ის პიროვნება გაქრა, როდესღაც გამორჩეული მე. რამდენი ღამეა გადანათევი, რამდენი უცილოს ეცა. რამდენი ზვა შენი კარისკენ ყველა გული მე თავში და მეცა. ეცადე გწამდეს, ეცადე ირწმუნო შენ თავში როგორმე. ეცადე არ შეგიყვარდე შენ თავში ახსენე ცხოვრების ბოლომდე. ეცადე იყავი შენ, ხო და ნუ ურავი სხვა. ეცადე უსმინო თავს, ხო და ნუ ურავი სხვას. ეცადე აკეთე სწორი, არა ის რაც სხვას მიაჩნია სწორად. ეცადე იყავი ერთი, ნუ ხატაყოფ შენ პიროვნებას ორად. არ გინდა მრავალი როლი, ერთი გონდეს და შენი საკუთარი. სარკეში ჩახედვისას რომ დაუფიქრებლად და მოიცნო თავი. არ გინდა სცენები, არ გინდა თამაში, არ გინდა შეეშვი კარგო. ისე ნუ იზამ შენ დადგმულ სპექტაკლებში სამუდამოდ დაიკარგო. რეალობა ხომ დაფარულია, შენ მას არავინ არ დაგანახებს. ადამიანი დაკარგულია, უცხო ძალები გვალაპარაკებს. რეალობა ხომ ძალიან რთულია, ყველა დაეძებს აქ სამალავებს. ყველაფერი კი დაკარგულია, არაფერია რაც სულს თან დასდევს. რეალობისგან მოშორებით რომ ვარ, სადღაც გადაკარგული მე. მგონი ამისთვის მზად არ ვარ, ძალიან გზაბნეული მე. დროთა განმავლობაში ხვდები რომ მე კარგება ჩვეული მე. ხვდები ის პიროვნება გაქრა, როდესღაც გამორჩეული მე. ასეთია რეალობა, ნუთუ ეს მართლა რეალურია. ყველა სახეზე ღიმილი ჩანს, ნუთუ ყოველი მხიარულია. ასეთი გახდა ჩვენივე ბუნება, ნუთუ ეს მართლა ჭკვიანურია. ასე აირჩია ჩვენივე გუნებამ, ალბათ ეს მართლა ჭკვიანურია. ასევე გავა ყოველი ღამე, ყოველი წუთი და ყოველი წამი. შენ თავთან მარტო ფიქრებში გართული ხვდები რომ არსად გაქვს შენ გასაქანი. ყველაფერი არის აქ დასამალი, თუ არაფერი არის აქ დასამალი. ჯერ კიდევ გაკვირვებ შენ შენი თავი, ჯერ კიდევ ვერ მოიცანი თავი. რეალობა ხომ დაფარულია, შენ მას არავინ არ დაგანახებს. ადამიანი დაკარგულია, უცხო ძალები გვალაპარაკებს. რეალობა ხომ ძალიან რთულია, ყველა დაეძებს აქ სამალავებს. ყველაფერი კი დაკარგულია, არაფერია რაც სულს თან დასდევს. რეალობისგან მოშორებით რომ ვარ, სადღაც გადაკარგული მე. მგონი ამისთვის მზად არ ვარ, ძალიან გზაბნეული მე. დროთა განმავლობაში ხვდები რომ მე კარგება ჩვეული მე. ხვდები ის პიროვნება გაქრა, როდესღაც გამორჩეული მე. როდესღაც გამორჩეული.